მინდა მიმართო ჩემს ხალხს. მინდა მიმართო იმ პასუხისმგებლობიდან გამომდინარე, რომელიც მაგისრია თქვენს წინაშე. პირველ რიგში მადლობა მათ ვინც კიდევ ერთხელ გამოგვიცხადეთ ნდობა. მადლობა იმ ადამიანებს, ვისაც ბევრი პრობლემის მიუხედავად ჯერა ჩვენი არჩეული გზის. ვიდეო მიმართა, რომელიც პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარე მოსახლეობის მისამართი დღეს გაორცელა, სამადლობელი სიტყვით დაიწყო. ბიძინა ივანიშვილმა მადლობა საზოგადოების იმ ნაწილს გადაუხადა, რომელმაც არჩევნებში ნდობა ქართული ოცნების მხარდაჭერილ კანდიდატს გამოუცხადა. ამის შემდეგ უკვე ქართული ოცნების ლიდერი გულგატეხილი ამორჩეულის იმედგაცრუების გამომწვევ მიზეზებზე ცალაპარაკდა. მართველი გუნდის ლიდერმა აღნიშნა, რომ მას კარგად ესმის საზოგადოების უკმაყოფილების მოტივი და ამის მიზეზად ბიძინა ივანიშვილმა ზოგიერთი მოხელის მხრიდან ხალხზე ზრუნვის ნაცვლად პირად კეთილდღეობაზე ზრუნვა დაასახელა. დღეს ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია მიმართო მათ, ვინც გულგატეხილია. მინდა გითხრათ, რომ მე კარგად მესმის თქვენი. მესმის თქვენი გულის ტკივილის და იმედგაცრუების. მესმის, რომ უკმაყოფილო ხართ, რადგან მნიშვნელოვნად არ გამოუჯობესდა თქვენი ყოფა. მესმის, რომ უკმაყოფილო ხართ, რადგან ფიქრობთ, რომ ზოგიერთი მოხელე ხალხზე ზრუნვაზე მეტად პირად კეთილდღეობაზე ზრუნავს. ის რომ დღევანდელმა ხელისუფლებამ სამართლიანობის აღდგენა ვერ მოახერხა და რაზეც პარტია პატრიოტთა ალიანსი თითქმის წელიწადზე მეტია აპელირებდა, დღეს ეს ქართული ოცნების ლიდერმა უკვე საჯაროდ აღიარა და ეს ყოველივე პარტიის შეცდომებს მიაწერა. ბიძინა ივანიშვილმა სწორედ ამ შეცდომებიდან გამოწვეულ საფრთხეზე გააკეთა მთავარი აქცენტი, რაც ხელისუფლებაში მოძალადე რეჟიმის დაბრუნებას გულისხმობს. ექვსწუთიან ვიდეო მიმართვაში ბიძინა ივანიშვილმა ძირითადი დრო ოპონენტების კრიტიკას დაუთმოდა, განაცხადა, რომ არ შეიძლება ქვეყანა ნაციონალურ მოძრაობას დაუთმონ. მესმის, რომ უკმაყოფილო ხართ, რადგან ფიქრობთ, რომ ზოგიერთი მოხელე ხალხზე ზრუნვაზე მეტად პირად კეთილდღეობაზე ზრუნავს. უკმაყოფილო ხართ, რადგან ფიქრობთ, რომ დღევანდელმა ხელისუფლებამ ვერ მოახერხა სამართლიანობის აღდგენა. ბევრი თქვენთაგანი გაბრაზებულია, რადგან დასაშვები გავხადეთ მოძალადე რეჟიმის დაბრუნების საფრთხე. დღეს არ ვაპირებ ვისაუბრო არც იმ ცხრაწლიან რეჟიმზე, რომელმაც ფეხქვეშ გათელა ყველა უფლება, ყველა ღირსება და ეს ბევრმა თქვენთაგანმა საკუთარ თავზე და ოჯახზე იწვნია და არც ჩვენს მიღწევებზე. დღეს ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი სამშობლო ისევ ისტორიულ გზასახართან დგას. თუმცა ერთი რამ ყველას უნდა გვახსოვდეს. ჩვენი მოწინააღმდეგე არ არის პოლიტიკური პარტია. დღეს ჩვენს წინ, ჩვენს პირისპირ, სამწუხაროდ, ისევ რევანშისთვის გაერთიანებული მოძალადეები დგანან. ჩვენ მდგავართ განსაცდელის წინაშე და ეს განსაცდელი ჩვენ დავუშვით. არ შეიძლება მივცეთ საშუალება ამ შეცდომებით ისარგებლოს ძალამ, რომელსაც სინამდვილეში ყველა იმღირებულების მოსპობა სურს, რომელიც ასე ძვირფასია ჩვენთვის. ამ შეცდომებს სწორი დანახვა და კრიტიკა უნდა. ოპონენტები კი სრული სიმძლავრით ჩართული სისრულის მანქანით ცდილობენ ყველაფრის გადახაზვას. მათ შეცდომების გასწორება არ სურთ, მათ ყველაფრის დანგრევა უნდა და რაც ყველაზე სამწუხაროა, ნებისმიერ ფასად. ოპონენტები მხოლოდ ტყუილზე დაფუძნებულ კამპანიას ატარებენ. ხალხს ურცხვად პირდებიან იმას, რაც საპარლამენტო წყობაში საპრეზიდენტო უფლებამოსილებას სრულად ცდება და ამავე დროს ღიად გვიანონსებენ ადამიანის წამებასა და ჩაგვრაში ბრალდებულების გათავისუფლებას, რაც საზოგადოების შეურაცხყოფის გარდა პირდაპირ დესტაბილიზაციის საფრთხის მატარებელია. ბიძინა ივანიშვილმა ხაზი გაუსვა საკადრო პოლიტიკის შეცვლის აუცილებლობასაც და ამის აუცილებელ პირობად გუნდის გამოცდილი კადრებით დაკომპლექტება დაასახელა. აქვე ქართული ოცნების ლიდერს არც ის ადამიანები გამორჩენია თვალთახედვიდან, რომლებმაც 2012 წელს ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლისთვის ლომის წვლილი შეიტანეს. ასეთები ივანიშვილმა ძველ გვარდიად მოიხსენია და დასახმარებლად კიდევ ერთხელ მოუწოდა. სასწრაფოდ უნდა შეიცვალოს საკადრო პოლიტიკა, რომელიც დაებოცნება გამოცდილ ადამიანებს და მუდმივად მოიზიდავს ახალ კადრებს, განსაკუთრებით ახალგაზრდებს. ახალგაზრდები უნდა ჩაერთონ ქვეყნის მართვაში და პოლიტიკის შემუშავებაში. ჩემო მეგობრებო, ქვეყნის ცხოვრებაში დგება ხოლმე გარდამტეხი მომენტები, როდესაც ხალხი ხდება ეპოქალური ცვლილებების ავტორი და ჩვენერს ასეთი სიბზნე არაერთხელ გამოუჩენია. მინდა მიმართო ქართული ოცნების ძველ გვარდიას, მათ, ვინც შეუძლებელი შეძლეს 2012 წლის იმ ისტორიულ დღეებში. საქართველოს კიდევ ერთხელ დაჭირდა თქვენი ერთგულება და გამოცდილება, თქვენი სამოქალაქო გმირობა. მე ვიცი თქვენი გულის ტკივილი, მე ვიცი თქვენი გაბრაზების ყველა მიზეზი. გაძლევთ პირობას, რომ ყველა პატრიოტი იპოვის საკუთარ ადგილს თავისი დამსახურების მიხედვით ჩვენს ერთიან ოჯახში. არავის ღვაწლი არ დარჩება უყურადღებოდ.
Ლიდერის განცხადება, რომელმაც კარგად იცის თავისუფლებისთვის ბრძოლის ფასი, ასიაფასებენ თანაგუნდელები მათი ლიდერის საჯარო აღიარებას და მოსახლეობას კიდევ ერთხელ მოუწოდებენ სწორი არჩევანი გააკეთონ ძალადობასა და თავისუფლებას შორის. ის თუ ვის გულისხმობდა ბიძინა ივანიშვილი ძველ გვარდიაში, ამაზე კონკრეტიკისგან დეპუტატები თავში გავებენ და აქვე დასცენენ, რომ პარტიაში ერთობის პრობლემა ნამდვილად დგას. Არის საკმაოდ ძლიერი ინტელექტუალური რესურსი, რომელიც სათანადო დონეზე არ იყო გამოყენებული. Არც პოლიტიკურ სისტემაში, აი რასაც ქვია, პოლიტიკურ ორგანიზაციებში და არც სამეურნეო მართველობაში. Არის ეს ხარვეზები, რაც ეკვირველია და ეს ხარვეზების გამოსწორების პროცესი უნდა იყოს მუდმივი. ამაზე საუბრობს ბიძინა ივანიშვილი თავის განცხადების ერთ-ერთ მიმართულებაში. ეს არის ლიდერის განცხადება, რომელმაც იცის თავისუფლების და იმ ბრძოლის ფასი, რომელიც 2012 წლამდე ძალიან ბევრი ხნის განმავლობაში მწიფდებოდა, გროვდებოდა და ამას ბევრი ადამიანი სიცოცხლე შეეწირა და იმის ფასი, რაც 2012 წელმა ამ გამარჯვებით მოიტანა, ანუ ადამიანის სიცოცხლე და მისი თავისუფლება ყოფილიყო დაცული. აქ საუბარი არა იმაზე, რომ ვიღაცა ხელისუფლებას დააკარგავს და რომ პოლიტიკური გუნდი რამეს დააკარგავს. აქ საუბარია იმაზე, რომ თავარ ღირებულებებს დაემუქრება საფრთხე ამ ქვეყანაში და ქვეყნისთვის არის ეს წარსულში დაბრუნების ტოლფასი, ამიტომ ღირებულებითი არჩევანი დგას დღეს მეორე ტურით. სასწორის ერთ პინაზე არის წარსული და ძალადობა, მეორე პინაზე არის თავისუფლება. ბიძინა ივანიშვილის ვიდეო მიმართვის ტექსტი შინაარსიდან გამომდინარე არ არის გამორიცხული, რომ ქართულ ოცნებაში საკადრო წმენდას განხორციელდეს. მართვის მექანიზმის გაძლიერება თავის მხრივ შესაძლოა რეორგანიზაციასაც გულისხმობდეს.